თავარ პოლიტიკურ თემებზე ჩვენი სტუმარია იურიდიულ საკითხთა საპარლამენტო კომიტეტის პირველი მოადგილე დავით მატიკაშვილი. მოგესალმებით ბატონო დავით, მადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით. დღის ერთ-ერთი მთავარი თემა არის, ესე ვთქვათ, განახლებული ძველი დაპირისპირების კონფლიქტის დაძაბულობის ახალი ვერსია, ახალი ნოტებით. თქვენსა და President Chors and Marto Gunza, the President Chors, Amjeret, President Yaris, Ganatrenebuli, the Gulis to Hosgamot comes, you must stand the Kaushrebitrum, Tarova Marchar and Sakvis Koshin, Nikol Pashinyan is visiting the Kaushrebit Massatsurulikonda, Maspinzolopis. Made Sakadroshit quits at Outnor Situatser, that's Tawat President, Tavrobis never to us are a product of Solid Sagaro visit of Tanda Kaushrebit, Sachiro, the Constitution is where is Howlet Mokmedevs, Amshab Trevashim, Tauro Bastan Aus. Mas pretensietem taurobas txovs chaqenes sakmis kushi magram taurobats kargotsela daraaqeneb sakmis kushi modit ega agvixsent ra vitareba gavigit ro prezidenti ganatsqenebul pozitsieshi taurobats ganatqenebuli aris tu ara ნება მიბოძეთ რომ მეც ნინოობის მოლოცვით დავიწყო და მოგილოცოთ ეს შესანიშნავი დღესასწაული ძალიან საყვარელი დღესასწაული თითოეული ქართველისთვის თუმცა პრეზიდენტისგან განსხვავებით გავაგზავნო თემა და ვისაუბროთ ისეთ საკითხებზე რომელიც რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია თუმცა კონსტიტუციის ასე უხეშად დამრღვევი პრეზიდენტის განაცხადებაზე მეტად სერიოზული საკითხებიც არსებობს ჩვენ ქვეყანაში და რატომ გავაკეთე მე ასეთ პასაჟი გეტყვით. რა თქმა უნდა ყველაფერი დროსა და სივრცეშია, თუმცა არსებობს ქმედებები, რომელსაც გააჩნია თავისი ძალიან მნიშვნელოვანი შედეგები. და ეს შედეგები აისახება საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებებში, აისახება პარლამენტის გადაწყვეტილებებში და ასე შემდეგ. როდესაც ქვეყნის პრეზიდენტი ერთმნიშვნელოვნად უხეშად არღვევს ქვეყნის კონსტიტუციას, არაფრად აგდებს ხალხის მიერ არჩეული პარლამენტის მიერ ასე თქვა დობა გამოცხადებული მთავრობის გადაწყვეტილებებს კონსტიტუციას ფეხქვეშ თელავს. მისი მხრიდან შემდგომ უკვე რაღაც განაცხადებებზე საუბარი ცოტა ცუდი მოსასმენია. Თუმცა დავანებოთ თავი ეწუთი წენას და ბუტიაობას, არსებობს წესები, რომლის მიხედვითაც ხდება სტუმრების მიღება, გაცილება, როდესაც პრემიერ-მინისტრი მოდის ნებისმიერ ქვეყნებში. Ჩვენს ქვეყანაში და არსებობს კონკრეტული ფორმატი ეკონომიკური კომისიის თანამშრომლობის ხდება მას ხდება პრემიერ-მინისტრი და ეს ამით ყველაფერი ნათქვამია. ანუ თქვენ თქვით რომ პრეზიდენტი არღვევს კონსტიტუციას და ამ კონსტიტუციის დარღვევით მიემგზავრება საგარეო ვიზიტებზე, ამიტომ ჩვენ საკონსტიტუციო სამართლოს გადაწყვეტილებაც გვაქვს, მაგრამ მოსმენილიც გვაქვს და საქმეები ჩვენამდეც მივიდა, უბრალოდ ეს იმას არნიშნავს, რომ თავრობამაც მიმართოს იგივე ხერხს და კონსტიტუციის დარღვევაზე იყოს საუბარი. ამიტომ კიდევ ერთხელ რომ განგვიმარტოთ წესი, როგორ არის Tom არ ითვალისწინებდა ამ ფორმატში პრეზიდენტის შეხვედრას სტუმართან. Არის პროტოკოლური საკითხები, რომელიც არის რეგლამენტირებული და წლება ზუსტად ისე, რაც პროტოკოლით არის გათვალისწინებული. მეორე ნაწილი ჩემი პასუხისა სწორედ მას შეეხებოდა, როდესაც კონკრეტული კომისიის ფორმატში, შეკრების ფორმატში ქვეყანას ეწვია მეზობელი მეგობარი ქვეყნის პრემიერ-მინისტრი, მას მასპინძლობს. Ნიკოლას პრემიერ-მინისტრი და ის წარმოადგენს ასე ვთქვათ ამ შეკრების ამ ფორუმის ხემძღვანელს მასპინძლის მხრიდან. Ასე რომ ნებისმიერი წენის თუ რაღაცა ჩივილების გამოთქვა ცხადია უსაფუძვლოა, მაგრამ მეორეც მინდა მე საზოგადოებას კლავაც დავანახო თვითონ ჩვენი ქვეყნის სამწუხაროდ ფიქტიური პრეზიდენტის სახე, როდესაც თვითონ განაცხენებას გამოთქვამს პროტოკოლის დაცვით განხორციელებულ პროცესებზე, მაგრამ მის მიერ კონსტიტუციის დარღვევა ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავლის თურმე საწინდარი ყოფილა და ამ მოცემულობა ჭყალებში რა თქმა უნდა ამ მოცემულობაში მარტივი გასაგებია რა ასე ვთქვათ საკითხთან აქვს ჩვენ საზოგადოებას საქმე. Აი საზოგადოება როგორ მიიღებს ამაზე ველაპარაკი. კარგით, მოდით კონკრეტულ ამ შემთხვევას არ გულისხმობ, ზოგადად პრეზიდენტის პოლიტიკური გეგმების შესახებ ბოლო დროს აქტიურად მიმდინარეობს საუბარი, რომ ის შეიძლება ოპოზიციის ერთი ფლანგის ლიდერად მოგვევლინოს, თუმცა რომელიც ამაზე ასე ცალსახად პასუხი არ არსებობს. საბოლოო ჯამში ხმარ გამოდის ისე, რომ პრეზიდენტ ზურაბიშვილისგან დამოუკიდებელი ოპოზიციონერი, გარკვეული კაპიტალის მქონე, პოლიტიკური ფიგურის ჩამოყალიბებას თავად ქართული ოცნება უწყობს ხელს დაუშვათ ასეთი სახის ამ კონკრეტულ შემთხვევას არ გულისხმობ კიდევ ერთხელ, რომელიც კანონით და რეგლამენტით არის გაწერილი. Რომ პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილი პოლიტიკური ფიგურა მისაღები იყოს იმ ძალისთვის, მაგალითად, რომელსაც არც ნაციონალური მოძრაობა უნდა და არც ქართული ოცნება ხო? ეს არის ხელოვნურად ასე ვთქვათ დადგენილი თითქოს პარადიგმა, რომ აუცილებლად უნდა არსებობდეს არა ჩუვაშისტური ძალა, რომლისთვისაც ქართული ოცნებაც მეუღებელია, რადიკალური ნაციონალურ მოძრაობას და ასე შემდეგ. ეს არის მცდელობა, კიდევ ერთხელ მოეთქვამენ ჩვენი საზოგადოება არჩევნების წინ და შექმნან ილუზია, თითქოს საზოგადოება არის არა, თქვათ, ნაციონალური მოძრაობის და ქართული ოცნების მომხრეებად, არამ გაყოფილი, არამედ არის კიდევ საზოგადოების ნაწილი, რომელიც თulis რომ არის რაღაცა მესამე ძალა, არსებობს მესამე ძალა, რომლისთვისაც ხარდაჭერა იქნება სწორი არჩევნებზე. ეს არის ტყუილი, ეს არის შეგნებულად გადადგმული თავიდანვე ფიასკოსთვის განწირული ნაბიჯი მე შეგახსენებთ პრეისტორიებს ყველა არჩევნების წინ იყო მსგავსი მცდელობები რომელიც ძალიან ძიმედ დასრულდა რადგანაც საზოგადოებამ ძალიან კარგად გაიგო და ესმის დღესაც აი ამ გადაცემას რო უსმენს ჩვენს გადაცემას რომ რეალურად ის ძალები რომელზეც ჩვენ ახლა ვისაუბრეთ სალომე ზურაბიშვილი ლელო გახა პარტია საქართველოსთვის ანუ გახარიას პარტია ეს ყველაფერი არის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის განშტოებები რომელსაც გააჩნია ერთი სხეული, მრავალი თავი და ერთი ტვინი, საიდანაც ეს პრიანობა იმართება. არიან ადამიანები, რომლებსაც მაგალითად შეიძლება არ უნდადეს ქართული ოცნება და არც ნაციონალური მოძრაობა და ისინი ეძებენ მაგალითად შუა ძალას, რომელსაც შეიძლება თავის მხარდაჭერა გამოუცხადონ, მაგრამ ეს არ არის სალომე ზურაბიშვილი, რომელიც მათთვის ასოცირდება ნაციონალურ მოძრაობასთან, ასე თქვა საკითხი. თუ ზოგადად ესეთი ხალხი არ არსებობს, რომელსაც არც ქართული ოცნება და ნახეთ რა შეესაბამება, როდესაც ჩვენ საუბრობთ არჩევნებზე და პოლიტიკურ მოცემულობაზე, თუ კი რეალურად იარსებებს ისეთი ძალა, რომელიც არ იქნება რომელიმე მსხვილ პოლიტიკურ პარტიასთან დაკავშირებული, ან მისი შემადგენელი ნაწილი, ამაზე ღიად საუბარი არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს. პირიქით, დემოკრატიის შემადგენელი ნაწილია და საარჩევნო ყუთთან სწორედ ამას წვეთს ჩვენი თანამოქალაქე, რომ ვის დაუჭიროს ხარი, მაგრამ დღევანდელი მოცემულობა, რაც გამომდინარეობს ნაციონალური მოძრაობის სტრატეგიისგან, მის ხელმძღვანელად თავის დროზე ხაბეიშვილის დანიშნულისგან, რომ თავი თვე ჩანდა, რომ ეხლა ასეთ კარიკატურულ და ყოველგვარი რეიტინგის არ ხონე პიროვნებას, რომ ნომერ პირველ ოპოზიციური პარტიის ხელმძღვანელად დანიშნავ, იქ რაღაც გარკვეული პროცესები, გარედან მართვადი პროცესები რო დაიწყებოდა, ეს ამას ასე ვთქვათ, დიდი განმარტება ნამდვილად არ ჭირდებოდა. ამ ყველაფერს ემატება სალომე ზურაბიშვილის მიზანმიმართული კონსტიტუციის დარღვევა, მისი აშკარა თავსებადობა ნაციონალური მოძრაობის ერთიან სულისკვეთებაში და message box-ში და ჩვენ არაერთ ვთქვით, რომ ეს ქალბატონი აღარ წარმოადგენს იმ საქართველოს კონსტიტუციით განსაზღვრულ დამოუკიდებელ ზეპარტიულ ფიგურას, რომელიც უნდა რეალურად იყოს ქვეყნის პრეზიდენტი. ის არის უკვე ოპოზიციის მას შეგედავებით რამდენად წონიანი ასე ვთქვათ წარმომადგენელი, მაგრამ ოპოზიციის წარმომადგენელი არის ჩვეულებრივად, რომელიც ხა გადადგება თუ არ გადადგება ამ ნიშას ის აუცილებლად შეინარჩუნებს. ეს რაში გამოადგებათ მავანს და იმ ძალებს, რომელთაც სურთ საზოგადოების მოტყუება თვითონ შუაშისტური მესამე პოლიტიკური ძალის ასე ვთქვათ გამოჩენით, ეს სხვა საკითხია, რადგანაც თქვენ კი ხართ დარწმუნებული ამაში, რომ საზოგადოება არ მოტყუდება და სწორედ ისე მიიღებს სალომე ზურაბიშვილის პოლიტიკურ თამაშს და როლს ისე როგორც თქვენ მაგალითად წარმოიჩინეთ, მაგრამ ხო შეიძლება არსებობდნენ ადამიანები, რომლებიც ასე არ უყურებენ. მაგალითად, რას გულისხმობ? არიან ადამიანები, რომლებიც ნაციონალურ მოძრაობასა და ქართულ ოცნებას შორის არჩევანს იმის გამო აკეთებენ ქართულ ოცნებას, რომ ნაციონალური მოძრაობა არის აპრიორიულად. ეს დანიშნავს, რომ მაგალითად ქართული ოცნების, ესე ვთქვათ, ფუნდამენტური მხარდამჭერი, არამედ იმიტომ, რომ ასეთი მოცემულობა ნაციონალურ მოძრაობას არ უჭერენ მხარს და ამიტომ აძლევენ ქართულ ოცნებას. აი ესეთი ადამიანები ხო არ შეიძლება, მაგალითად, სალომე ზურაბიშვილის რიგებში, მხარდამჭერებში აღმოვაჩინოთ, ამ ხო არ შეიძლება შექმნას, მაგალითად, პრობლემა საკონსტიტუციო უმრავლესობას, რომელზედაც თქვენ დარწმუნებულები ხართ, რომ ამ არჩევნებზე შეძლებთ, რომ მოიპოვოთ. სწორედ მაგაშია საქმე, რაზეც ახლა თქვენ ისაუბრეთ, რომ ეს ტყუილი არის მიზანმიმართულად გათვალისწინებული იმ კატეგორია ადამიანებზე, ვისაც თქვენ ახლა ისაუბრეთ. სწორედ მათთვის ილუზორული წარმოდგენის შესაქმნელად, ვითომ და ეს არ არის ნაციონალური მოძრაობა, იქნება ლელოს ეს რაღაც გაერთიანება, რომელსაც ახლა დღეს ჩვენ ვაკვირდებით, სალომე ზურაბიშვილი და გახარიები და ასე შემდეგ. ანუ მტყუილი რაში მდგომარეობს. მივიდა მოქალაქე საარჩევნო ყუთთან და გადაწყვიტა უნდა მიცეს ხმა რომელიმე პარტიას. არ მოწონს ნაციონალური მოძრაობა, რაღაც კონკრეტულ შემთხვევაში არ უჭერს ხარს ქართულ ოცნებას, რა გააკეთოს. და უცებ აი ეს ფორმულა, რომელიც თითქოს შუაშისტური ძალის გამოჩენას გულისხმობს, ამ ფორმულით ხდება კონკრეტული ჩვენი თანამოქალაქის მოტყუება, რომ აი ამ მესამე ძალას ვითომ მესამე შუაშიც რო ძალას თუ მიწემს მას შენამეთ არს ქართულოცნებას დაუჭერხას და არს ნაციონალურ მოძრაობას არა ბატონო ეს არ არის ეს არის ტყუილი სწორედ ამაშია მზაკრობათია ჩადებული ამ ყველაფრის რაზეც ჩვენ არაერთ ვისაუბრია და ეხლაც ვისაუბრებ რომ ეს არის კოლექტიური ნაცმოძის ერთი დიდი სხეული სხვადასხვა განშტოებები და სხვადასხვა თავებით ერთიანი შემადგენელი ნაწილით იგივე PR იმის და ქვია PR შიკის ჩამობძანება საქართველოს რომელიც ნაციონალური მოძრაობის როზნერს გულისხმობ ნაციონალურ მოძრაობას მოაგებინა თავის წარმოდგენებში 2012 წელს არჩევნები დასრულდა ეს კარგად გვახსოვს ის დღეს ლელოს იგივე ნაციონალური მოძრაობის შემადგენელი ნაწილის მაგრამ სხვა სახელით ლელოს ასე ვთქვათ ინტერესებს PR-ულ ინტერესებს იცავს ხვალ ის თუ გახარიების გვერდზე გამოჩნდება არც ამაში იქნება არაფერი გასაკვირი რამე თუ ეს არის მიზანმიმართული ქმედება დაწყებული ხაბეიშვილის ნაცმოძრაობის ლიდერად ფორმალურ ლიდერად ასე ვთქვათ წარმოჩინებით ამ პარტიიდან 100 კაცის 200 კაცის მართულად გასვლით ეს არის ცდილობა რომ ამ რადიკალური დაჯგუფების ისედაც შემცირებული ელექტორატიდან მოხდეს გადანაწილება სხვა ვითომ შუაშისტური პარტიის სასარგებლოდ ელექტორატისა და ის ადამიანები რომლებიც გარდა ცირე ელექტორალური ასე ვთქვათ ხარდაჭერისა რომელიც ამ პარტიას გააჩნია ჩათვლიან რომ არსებობს საქართველოში თურმე რაღაც მესამე ძალა, სწორედ ეს ხალხი იქნება სამწუხაროდ მოტყუებული, მაგრამ მე ღმად ვარ დარწმუნებული რომ ამ ტყუილში ჩვენი საზოგადოება მათ არ შეყვება. კი, იცით როგორ ფიქრობთ, აი როზნერის დახმარება მაინცამაინც ოსმის სამართლით რატო გადამისამართა მაშინ როდესაც თავადაც მოძრაობასაც ესე ვთქვათ არა აქვს მყარი პოზიციები, ხომ არ ფიქრობთ რომ ლელოს გაძლიერება თავადაც მოძრაობას? ნაციონალურ მოძრაობას ყავს გარკვეული ელექტორალური ცირე ხარდაჭერა, რომელიც არჩევნებიდან არჩევნებამდე სტაბილურად ამ ცირე ზომით მას მიყვება. ეს არის ადამიანების კატეგორია, რომელსაც ასე ისტორიულად ჯერათ, რომ თითქოს ქვეყანაში არსებობს მხოლოდ ერთი ძალა, ნაციონალური მოძრაობა, რომელსაც უნდა ქვეყნის სიკეთე და ვერ ხედავენ იმ საშინელ სიბინძურეებს და დანაშაულებს, რომელიც ამ რადიკალური პოლიტიკური პარტიიდან მომდინარეობს. მას მიღმა რომ შეძლონ და ქართულ ოცნებას რაღაც რეალური კონკურენტი გაუჩინონ, ვითომ მათი წარმოდგენით რეალური კონკურენტი არის მცდელობა გადაჯგუფების გზით მოახერხონ და რაღაც შუაშიც ვითომ შუაშისტური ძალა ლელო წარმოაჩინონ ვისი მხარდაჭერაც თითქოს და იქნება არა ნაციონალური ხარდაჭერი ნაციონალური მოძრაობის ხარდაჭერა. აი ამაშია მთელი მსაკრობა და კიდევ ერთხელ რომ კარგად გავაგებინოთ ჩვენ საზოგადოებას. არა ბატონებო, ეს ასე არ არის. ეს არის ერთი დიდი შავი ლაქა ჩვენს ისტორიაში და რეალობაში, უახლეს ისტორიაში და დღევანდელობაში, ეს არის ერთიანი ნაციონალური მოძრაობა და ნურავის ნუ გაუპირდება, როდესაც ადამიანი მოქალაქე მისული საარჩევნო ყუთთან მიიღებს გადაწყვეტილებას სწორედ იმ პოლიტიკური ძალის სასარგებლოდ, რომელმაც ძალიან ბევრჯერ გაუმართლა ქართულ საზოგადოებას. თქვენ რომ რაღაცა საგანს ყიდულობთ, რამოდენიმე საგანს და აქედან მაგალითად ორმა გაგიმართლა, ერთმა არ გაგიმართლა. მეორე ჯერზე რომ იბზანდებით მაღაზიაში, ხო ისევ ამ საგნის ყიდვა, აი ძალიან მარტივი მაგალითი რომ ავიღოთ, მოგინდებათ. რამაც არ გაგიმართლა, იმას ხო აღარ შეიძლება. და რატო გაუკვირდათ და გაუპირდება და არ არის გასაკვირი არავისთვის, თუ კი სწორედ ის საკონსტიტუციო უმრავლესობა ექნება ქართულ ოცნებას, რომელზედაც ჩვენ ახლა ვსაუბრობთ, იმიტომ რომ ეს ძალა არის ის ძალა, რომელსაც ქართული საზოგადოება ენდობა. კარგი, 29 იანვარს ველოდებით, როდესაც გაირკვა ვინ ერთვება და ვინ არა სამუშაო ჯგუფში და პროცესში. მოდი ჯერ თავიდან თითქოს არ იყო გათვალისწინებული, რომ ცხელ პრიორიტეტთან დაკავშირებით პარლამენტს უკვე აღარაფერი აღარ ქონდა გასაკეთებელი, იმიტომ რომ მთავრობის პრეროგატივა იყოს ყველაფერი და ამიტომ სამუშაო ფორმატი შექმნაზე ზოგადად არც იყო საუბარი, მაგრამ ამ კვირას გადაწყდა, რომ სამუშაო ფორმატი შეიქმნება და ორშაბათს 29 იანვარს მოწვეული ყავთ ოპოზიცია. აი ჯერ პირველ რიგში რატო შეიცვალა ეს დამოკიდებულება სამუშაო ფორმატთან კავშირებით ან რატო გადაწყდა და მე ელიტ ისევ ოპოზიციას როგორც ვიცი არ ელიტ და რას ცulis ერთად ამ ეტაპზე ოპოზიციის მონაწილეობა არ მონაწილეობა იმიტომ რომ პირველ ეტაპზე ოპოზიციის მონაწილეობის გარეშეც ჩატარდა სამუშაოები. ღიაობა, საჯაროობა, გახსნილობა ამ პროცესზე ძალიან მნიშვნელოვანი და კიდევ ერთხელ საზოგადოება არა იმაში დარწმუნებას არ გულისხმობ ოპოზიცია რას წარმოადგენს და რა როლს ასრულებს. ეს საზოგადოებამ ძალიან კარგად იცის. კიდევ ერთხელ რომ ცხადად შეეთავაზოს ყველას პოზიტიური როლის შესრულება საქართველოს ევროკავშირთან დაახლოების ამ ძალიან მნიშვნელოვან პროცესში. Კიდევ ერთხელ რომ როგორც არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან, ასევე ოპოზიციის მხრიდან მათ გასაგონად და მათ დასანახად იყოს ფართოდ გახსნილი კარები, რომ მათი ხვედრითი წილი პოზიტიური საქმის კეთებაში რაღაცნაირად გამოჩნდეს და რაღაცნაირად გამოიკვეთოს. იქნება შესაბამისი ფორმატები შეთავაზებული, მაგრამ მომეც თუქლება, რომ დიდი კითხვის ნიშანი დაუსვა ოპოზიციის ძალიან დიდი ნაწილის სურვილებს პოზიტიური როლი ითამაშონ ამ პროცესში. ეს თეატრი თითქმის გამორიცხულია, რამე თუ დღემდე, ნახეთ, ყველა ძალიან უპირს ცდილობენ გაიკვირონ ხელოვნურად, რატომ აქვს ქართულ ოცნებას ასეთი რეიტინგი, ქართულ ოცნებას ასეთი რეიტინგი აქვს ქართული ოცნების დამსახურებით და მის ისტორიული პოლიტიკის დამსახურებით ერთი მხრივ და მეორე მხრივ ოპოზიცია NGO სექტორების უდიდესმა ნაწილმა მთელი თავისი PR კამპანია ააგო იმაზე, რომ ჩვენ კანდიდატის სტატუსს ვერ მივიღებთ. Რომ ქართული ოცნება არ დგას ევროპასთან დაახლოების გზაზე. და 1000-გვარ ტყუილს და სისულელეს ამბობდნენ და აღმოჩნდა აბსოლუტურად საწინააღმდეგო. მათ თვითონ გაითხარეს ის პოლიტიკური სამარი, რომელშიც იყო არიან. ამ გამოცდილების გათვალისწინებით ელიტს რომ მაინც არ მიიღებენ მონაწილეობას. მაინც მგონია მე რომ მათ მიერ მონაწილეობის მე რაღაცა ნაწილმა ცირე ნაწილი ისეთ ადრეც იღებდა მონაწილეობას, ჩვენ გვახსოვს, ალბათ ეს ნაწილი გააგრძელებს რაღაც თავის მხრივ პოზიტიური როლის შესრულებას, ნაწილის მხრივ იქნება გამოყენებული ეს ფორმატები მხოლოდ და მხოლოდ დესტრუქციისთვის. დღეს პაატას თუ უსმინეთ ჩვენი ოპოზიციიდან, მან ყველაფერი ჩამოთვალა ანჯგალაძემ, რომ ამ გვამაზე გვექნება საუბარიო, გარდა იმ საკითხებისა, რაც არის ამ 9 პუნქტიან გეგმაში. აქვე ჩანს რა სურვილები გააჩნია ნაციონალურ მოძრაობას ამ ფორმატებთან მიმართებით და იქნება უცებად კიდე ნაწილი, რომელიც არ მიიღებს. ანუ ჩვენ ძალიან მნიშვნელოვან ეტაპზე გადავდივართ, ეს არის და მოლაპარაკებების პროცესის დაწყება. მაგრამ სტატუსის მიღებამდე გავლილი გზის გამოცდილებიდან გამომდინარე არ გამოვრიცხავთ და არც თქვენ არ გამოვრიცხავთ, რომ გარკვეული დესტრუქციული ქმედებები სხვადასხვა მხრიდან იქნება. თქვენ ელით ამას, მაგრამ რა სახის ბარიერებს ელით მაგალითად მოლაპარაკების დაწყების პროცესამდე? იგივე იქნება ის, რაც ვნახეთ მაგალითად სტატუსის მიღებამდე თუ არის კიდევ რამ. აი მაგალითად ბოლო ერთი კვირის ყველაზე აქტიური და სასაუბრო თემა არის NGO სექტორის შეფასებები აღმოსავლეთ პარტნიორობის ინდექსში ჩვენს ქვეყანასთან დაკავშირებით. აი ამ მსგავსი სახის ბარიერებს ელით თუ სხვა რამეს? კარგი კითხვა და კარგად ჩანს ამ პასუხში გამოჩნდება კიდევ რა სახის ანტისახელმწიფოებრივი და ანტიევროპულ ძალებთან განკვლავება გვიწევს ჩვენ თეა ამ შემთხვევაში. NGO სექტორი, რომელიც იღებს გადაწყვეტილებას და საკუთარი ქვეყანას უწევს იმ ნიშანს, რომელმაც საბოლოო ჯამში გამოიწვია ჩვენი მესამე ადგილზე გადასვლა იმ რაღაც კონკრეტულ კვლევაში, კონკრეტულ რეიტინგში. ეს არის სრული აბსურდი. ნახეთ, ერთი მსოფლიო ბანკი, აზიის განვითარების ბანკი, გლობალური ორგანიზაციები ერთმნიშვნელოვნად საუბრობენ იმაზე, რომ კორუფციასთან ბრძოლა ჩვენს ქვეყანაში არის ძალიან მაღალი ხარისხით, რომ მეკთამეობას ვებრძვით ძალიან კარგად, რომ ღიაობა და გამჭვირვალეობა არის ასევე მაღალი ხარისხით წარმოდგენილი. ყველა ამ ნაბიჯს, ყველა ამ მოცემულობას არაფრად აგდებს NGO სექტორი და ამბობს, რომ მე არ მაინტერესებს რეალურად რა ხდება ჩვენს ქვეყანაში. მე თვალს დავხუჭავ ჩემი ქვეყნის წარმატებაზე, ოღონდაც კი შეიცვალოს ხელი ის და მოვიდეს ის ხელისუფლება, რომელიც მე მაწყობს. ეს არის პირდაპირ ანტიქართული არა მხოლოდ, ანტიევროპული ქმედებები, რომელიც როგორც ოპოზიციის, ასევე მასთან მიბმული, პირდაპირ მიბმული NGO სექტორიდან გამომდინარეობს და მე შეგახსენებთ კიდევ ერთს, რომ ყოფილი ხელისუფლების ბევრი წევრს დღეს NGO სექტორიდან მათი მანტია აქვთ მორგებული და რაც ვერ ავნეს თავის ქვეყანას ხელისუფლებაში ყოფნის დროს, დღეს NGO სექტორიდან ცდილობენ ქვეყანა დააზიანონ. კარგი, დიდი მადლობა. დავით მათიკაშვილი პასუხობდა ჩვენს კითხვებს. რეკლამა და რეკლამის შემდეგ სხვა თემები დაგიბრუნდებით. Gracias.